მეოთხე მესამე საუკუნე ქრისტე შობამდე. საბერძნეთი, იგივე პონტოს სამეფო და სპარსეთი გავლენის მოპოვებას ცდილობენ ქართლში. ალექსანდრე მაკედონელის დანიშნული მტარვალე აზონი უმკაცრეს რეჟიმს ამყარებს. ის თავიდან იცილებს ყველა ძლიერ მეომარს, ყველას, ვისაც იარაღის ხმარება შეუძლია მისი მკაცრი განაჩენიებს. გულბოროტმა მართველმა ასე დაიპყრნა ყოველნის საზღვარნი ქართლისანი კახეთიდან მოკიდებული შავ ზღვამდე. მოსახლეობის ნაწილშიც საბერძნეთისა და სპარსეთის დაჯგუფებებს შორის ღია თუ ფარული ბრძოლა წარმოებს. თავის გადარჩენაზე ზრუნავს ხალხი. ორ უბედურებას შორის ნაკლებს ირჩევს. და არის მესამე ძალა. თამამი, თუმცა სახიფათო იდეით. ერთიანი ქართული სახელმწიფოს იდეით. ისტორიის ამ ნამსხვრევებს ჩვენამდე რომ მოეღწია, ვინც მამულის ხსენებაზე მიწაშიაც იწყებს წრიალს, ვისაც ეცებს ეს მერანი პირტიტველა მოყმის უნე, ჭიხვინით რომ აღვიძებს და მოსდევს ასე საუკუნეს. მიწამ აქვს და მიწამ ქონდა დარი მამალ ხოხმის ვრთისა. ოყურის მსასოებელი და დამზაფხველი მოშოვნის. აღლივ ღმერთი არ მაკლებდა შუბზე მირონცხებულ ნიშანს. კინას უჭედდი, ვაშენებდი სახტარსა და სანთლის ნიშანს. საწნახელში ბიჭი იდგა, ვადას ჩაფრენილი ხმლისას დაკოლიდან რომ არ ენახა, შვიდად დაღამება დღესა. ციხე გოჯის გალავანს რომ დაკუყუნებს ქედანი, აქ მარხია საქართველოს ისტორიის დედანი, აქ მარხია ძირიძირი ელინური მითების, აქ ბალავარს თლიდა ქუჯი ისტორიის დიდების. შთამომავალს თუ საძირკველს განუმზადებს საიმედოს, საქართველოს ერთობისთვის ტახტი უნდა გაიმეტოს, ამერსა და იმერ შუა უნდა გადოს ამით ხიდი და მგლის მოდგმის ყველა მთავარს თვითაჩვენოს მაგალითი, რომ ვაზივით აზრი წყვავის, სიბრძნე ცხარობს გარდნა ვაზის და ეგრისის ციხე ქალაქს მობრძანდება ფარნავაზი. ფარნავაზი და ქუჯი, ქართლის და ეგრისის მეფეები, გაერთიანებული ქვეყნის შექმნის იდეის ავტორი და მისი უღალატო თანამოაზრე ერთმანეთს ხვდებიან. მათ უნდა შეძლონ ის, რაც ჯერ ვერ ამინ შეძლო: ქართველური ტომების ერთ სახელმწიფოდ გაერთიანება. ვერის საფერი არაგვის ველებს,
სანამდე უნდა რომ ზედედინოს გავარვარებულ ოქროს თავლებს სხვა რომ მოკვდება მისთვის რა არის წავა გაქრება როგორც სიზმარი მე კი რა უყვამ გოლიათ მთებს რომ კონტრის კაცსაც დევათა განთებს ნეტა სადა აქვს ამ ზვარებს ბოლო ვინ დარგო ერთად ამდენი ვაზი ჯობს აღარ ჰქონდეს სულად სამშობლო ანდა არ იყოს ასე ლამაზი შენ ხარ შვილი თავთამად ქართლისათა შენ გმართებს უფლება ჩემ უკვე თუ მოგვეცეს ძლევა შენ ხარ უფალი ჩვენი და მე ვარ მომეში ამ სიტყვებით მიმართა კუჯინ ფარნავას როდესაც მისი ჩანაფიქრის შესახებ შეიტყო და სრული თანადგომა და მორჩილება გამოუცხადა ორი რანგი თანატოლ მართლის ურთიერთობას მათი სახელმწიფოებრივი აზროვნება განსაზღვრავდა მოქმედების წორად გათვლა და თავდადება კი ქართლოსიანთა ბეწს გადაწყვეტდა. არა მარტო კოშკებით და არა მარტო გალავნებით მე დიდი ვარ გალავანზე ამ ჯადოქარ ფალავნებით უამათო ზღაპარია სანუკვარი გზის მიგნება ამ ბიჭების დამარცხება არასოდეს არ იქნება დასტა დასტა საუკუნე წამებივით გამოხდება ამ ბიჭების დამარცხება არასოდეს არ მოხდება გამარჯვება. 7 საერისთავო ამიერიდან ერთიანი სახელმწიფოს საქართველოს დროშის ქვეშ ერთიანდება. მაგრამ თავი ყველაზე მნიშვნელოვანი, რითაც უდიდესი ღვაწლი დასდო ფარნავაზ მართლმადიდებლობას, ერთობის ქვაკუთხედი, ენა და მწიგნობრობა. ეგრისში, არგვეთში, ვაჭალეჩუნში, კახეთში, გარდაბანში, სამშვილდეში, ჯავახეთში, სამცხე-აჭარაში, კლარჯეთში შიდა ქართლში ქართული ენა და დამწერლობა დაკარგა. გული იჩქით შეუქანდა. ღვინო ისევ იქცა მაჭრა. ოდეს ქუჩი ფარნავაზის დამშვენებით გულში დაჭრა. ამ ქორწილმა შეადუღა კოლხი ბერთა დიდი მიწაც და მოყარე ფარნავაზი ცხელთა ქალაქს განამკიცა. გამარჯვებამ კიდევ უფრო შეადუღა ორი მამულიშვილის ბედი. ფარნავაზის მეორე და ქუჯის მეუღლე ეგრისის დედოფალი ხდება. ქუჯის სატახტო ქალაქად ციხე გოჩს ირჩევს. წინ კი ქართული ოცნება, ერთიანი, ძლიერი ქვეყნის მშენებლობა. მისი სისხლის ერთი წვეთი ჩვენ ზარღვებში ისევ თუა, თუ შემოგურჩა მისი სული. მისი ფხა და მისი ჭკუა ხელის გულზე დავისვენოთ ოჯალეში წავსე თასი სიამაკით გავიხსენოთ საარაკო ღვაწლის ფასი ერთიანი საქართველოს ზნე
გაკეთილი პირველ ბურჯის სასამხედოდ და ამნახოთ ქუჩის გაუმარჯოს ქუჩის ეგრისობა ციხეგურში მოქალაქე საქართველო.